ასე რომ დავიწყოთ ეხლა იმის გახსენება, რა გავიარეთ ერთი თვის განმავლობაში. ნუ ცოტა ადრე დავიწყეთ ჩვენ ამ ტრენინგების ჩატარება. ჩვენი თემები და შეხვედრები ყველა ნაყოფიერი იყო, მაგრამ აი ეს კონკრეტულად რომ თანმიმდევრული ტრენინგები ჩამეტარებინა პროფესიონალური ხაზით, ასე ვთქვათ, რომ თქვენც სწორად და პროფესიონალად ისწავლოთ მუშაობა, ამ ტრენინგებზე არის საუბარი. ესე იგი, ჩვენ პირველად ჩავატარეთ მიზნების თემა და განვსაზღვრეთ მიზნისკენ მიმავალი გზები. როგორ უნდა გამოვიკვლიოთ, რა გზას ვირჩევთ. ამაზე იყო ლაპარაკი პირველ, ასე ვთქვათ, პროფესიონალურ ტრენინგზე. რატომ? იმიტომ, რომ მიზანს მივაღწიოთ მაქსიმალურად მოკლე დროში და მინიმალური ენერგიების დანახარჯებით. აი ამას ეხებოდა ჩვენი პირველი, ასე ვთქვათ, შეხვედრა აი ამ ტრენინგების ხაზით, ხო? მეორე ტრენინგი ჩვენ გავიარეთ, მეგობრებო, ისევ მიზნების თემაზე იყო. სად გვინდა რომ მივიდეთ? აი ესეთი იყო მიზანი ჩვენი ამ თემის. ზუსტად ვიცი თუ არა რა მინდა. აი გაიხსენეთ თქვენ ეს, გაქვთ მოსმენილი თუ არა გაქვთ? ამ ჩანაწერებს გადახედეთ. მე ყოველთვის გთხოვთ ხოლმე, რომ როდესაც ჩვენ ვხვდებით, ჩანაწერები გავაკეთოთ რვეულებში. რაღაცა პატარა ჩვენს რვეულში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემებია. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, რამდენად მნიშვნელოვანი და რამდენად არ გადაჭარბებაში არ ჩამომართვათ, მაგრამ რამდენად ძვირადღირებული თემებია ეს თემები, რომელიც იკითხება და ისწავლება მართლა ძალიან დიდი ღირებულების საფასურად, ასე ვთქვათ. ჩვენ ყოველ შემთხვევაში ამდენიგვა გადახდილი ამ ყველაფერში და მე მიხარია და მოხარული ვარ, რომ ჩემი გუნდისთვის შემიძლია რომ ეს გავცე აბსოლუტურად უანგაროდ, ხო? ამიტომ ჩაინიშნეთ ხოლმე საკითხები მაინც, რასაც გავდივართ. თანაც მე შეგპირდით, რომ შემდეგ ტრენინგზე იქნება ინტერაქტიული მუშაობა მეთქი. აი დღეს გვექნება პირველი ნაწილი, დავიწყებთ ეხლა ამას და შემდეგ ნახოთ როგორ დავხვეწავთ ონლაინ რეჟიმში. ამის გაკეთება არ არის მარტივი. და დღეს დავიწყებთ პატარა ნაწილს და ნახოთ აბა როგორ შედეგს მივიღებთ. ძალიან საინტერესო ტრენინგი გვაქვს. ამ ტრენინგის შემდეგ გადავალ ზუმის პროგრამაში და იქ გვექნება ინტერაქტივი. ვინც ვიქნებით და რამდენიც ვიქნებით, დამიჯერეთ, ძალიან ბევრს მოიგებთ და ისწავლით აი დღევანდელი ინტერაქტიული მუშაობით. ესე იგი, მეორე ტრენინგი გქონდა სწორედ მიზნების თემაში ისევ. ზუსტად ვიცი თუ არა რა მინდა, საით მივდივარ, რა არის ჩემი მიზანი, რა შინაგანი მდგომარეობა მქონდეს მიზნისკენ რომ მივდივარ, რა ვიცი და რა არის საჭირო რომ ვისწავლო ამისათვის, რა უნარებს უნდა ვფლობდე რომ ჩემს მიზანს მივაღწიო. აი ეს იყო მეორე თემის მოკლე შინაარსი, ასე ვთქვათ. მესამე შეხვედრა ჩემოკარგებო იყო ჩემი მიზნებისათვის როგორ შევქნა შესაფერისი გარემო. ბიზნეს გარემოს გამოყენება პრაქტიკაში. როგორ გამოვიყენო ბიზნეს გარემო? ბიზნეს გარემოს შექმნის ნიუანსები. გარემო როგორც პარტნიორი. ბიზნეს გარემოს ხუთი სახეობა გავიარეთ, ხო? პროდუქტი, ლიდო გენერაცია, გაყიდვები, ორგანიზაციული რესურსები, გუნდის შექმნა, მოგება და ასე შემდეგ. აი ეს ყველაფერი ჩვენ გავიარეთ გარემოს შექმნასთან დაკავშირებით. შემდეგ მეოთხე იყო, როგორ გამოვიყენოთ პირადი პასუხისმგებლობა, პასუხისმგებლობის არიდების საკითხები და პასუხისმგებლობის აღების საკითხები. აი ეს იყო ჩვენი წინა ტრენინგი სხვათაშორის და ძალიან საინტერესო იყო და დღეს გადავდივართ, მეგობრებო. ადამიანი თავის მიზნებისათვის და გეგმებისათვის ეხება მოსაუბრეს პოტენციალს. ესე იგი, ჩვენ, მეგობრებო, რასაც არ უნდა ვაკეთებდეთ და დღესაც ახლა რასაც ვაკეთებთ, მე ვესაუბრები ადამიანებს, რომლებიც არიან ჩემი პარტნიორები. ეს არის ჩემთან მოსაუბრე ადამიანები. თქვენ, ხო? ჩვენ ერთმანეთის პოტენციალს ვეხებით ახლა. თქვენ გრძნობთ ჩემ პოტენციალს და მე ვგრძნობ თქვენ პოტენციალს. ეს ნიშნავს კლიენტის პოტენციალს თუ კოლეგის პოტენციალს. ამ შემთხვევაში ჩვენ კოლეგები ვართ, შეიძლება იყოს კლიენტთან ურთიერთობა. აი ეს არის ყველაზე მთავარი მიზანი ახლა ჩვენი ტრენინგის, დღევანდელი ტრენინგის მთავარი მიზანია, რომ ჩვენ ვეხებით ერთმანეთის პოტენციალს და ძალიან მნიშვნელოვანია. რა შინაარსი აქვს ამას? როგორ გამოვიყენოთ პოტენციალი ყველაზე უსაფრთხო მეთოდებით? აი წარმოიდგინეთ, ადამიანში არის ძალიან დიდი პოტენციალი. ამაზე დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ტრენინგზე და აი ეს როგორ გამოვიყენოთ და თანაც არის ხაზგასმით ნათქვამი, რომ ყველაზე უსაფრთხო მეთოდებით, იმიტომ რომ ადამიანის პოტენციალი ხშირად ცხოვრებაში
გამოყენებულია ხოლმე სხვის მიერ, ზოგჯერ ბოროტულად, ზოგჯერ მანიპულაციის მიზნით, ზოგჯერ სხვადასხვა მიზნებით არის ხოლმე გამოყენებული და ეს არის ხაზგასმული. პოტენციალი არის უდიდესი საჭირო რესურსი ადამიანის, რომელიც არის ყველგან გამოსაყენებელი, მაგრამ აუცილებლად უსაფრთხო მეთოდებით. ამას, ასე ვთქვათ, ქადაგებს და კითხულობს კოუჩინგი, იმიტომ რომ პოტენციალს იყენებენ ადამიანის ყველგან, ხანდახან ადამიანი ამას ვერ ხვდება და როდესაც აღმოაჩენს, რომ მისი პოტენციალი გამოყენებულია, ძალიან მძიმე სიტუაციაში ვარდება ხოლმე, ხო? აი, აქ არის ხაზგასმული. ჩვენ უნდა ვისწავლოთ პროფესიონალურად პოტენციალი გამოვიკვლიოთ ადამიანის, ჯერ საკუთარი თავის და მერე სხვისი და შემდეგ ვისწავლოთ მისი, ასე ვთქვათ, ისეთი გამოყენება, რომ არავის და არაფერ ზიანი არ მივაყენოთ, ხო? მაგრამ ძალიან მაღალ პროფესიულ დონეზე შეგვიძლია ჩვენ ეს გავაკეთოთ, ხო? ესე იგი, ჩვენ აი მაგალითად ახლა, ჩვენი ბიზნესი, ჩვენი საქმიანობა, ჩვენი ურთიერთობა, რასაც ჩვენ ვაკეთებთ დღეს, ხო? ან ჩვენი პირადი ცხოვრება, ან თქვენი პირადი ცხოვრება, რომელშიც ახალი მიზნები გაქვთ, რაღაცას გეგმავთ, ვიღაცა არის შორს საქართველოდან, მუშაობს, შრომობს, აქვს თავისი გეგმები, ხო? გარდა ამ ჩვენი ბიზნესისა არის კიდე სხვა ბევრი საქმიანობა, რასთან დაკავშირებით და ჩვენ ყველაფერთან დაკავშირებით ვეხებით ადამიანებს. ეს ადამიანები არიან, გინდათ კლიენტი დაარქვით, გინდათ კოლეგა დაარქვით, გნებავთ თანამშრომელი დაარქვით, რაც გინდათ დაარქვით, ესენი არიან ადამიანები, რომელსაც ჩვენ ვეხებით, ხო? მოდი დავიწყოთ იქიდან, რა არის ზოგადად ადამიანის პოტენციალი? რა არის პოტენციალი? რას ნიშნავს ადამიანის, ხო? რა გჭირდება ჩვენი შესაძლებლობების მაქსიმალურად განვითარებისათვის? აი, ჩვენ გვაქვს რაღაც შესაძლებლობები, ხო? შინაგანად გვაქვს, ეს პოტენციალი გვაქვს. მაგრამ რა არის ამისათვის საჭირო, რომ ჩვენი იდეები ბოლომდე განვახორციელოთ? კიდევ ვიმეორებ, რა სამსახურშიც არ უნდა ვიყოთ. ყველგან არის პოტენციალი საჭირო, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ განვითარდე, მიაღწიო შენს მიზანს, ხო? მოდით მე თქვენ დაგისახელებთ რამდენიმე პოტენციალის შემადგენელ რესურსებს. ესე იგი, ადამიანს აქვს რესურსი, პოტენციალის რესურსი და მოდით გამოვყოთ ეს რესურსები, რომ ვიცოდეთ, რასთან აქვს საქმე. როგორია ეს, რა პოტენციალის, რა რესურსები არსებობს ზოგადად ადამიანში, ხო? მაგალითად, ერთი ყველაზე მთავარი არის ფიზიკური რესურსი. ფიზიკური ჯანმრთელობა, ფიზიკური არსებობა, ფიზიკური სიჯანსაღე, ფიზიკურად შენი რესურსი და არის, რაც წარმოადგენს, ხო? ფიზიკური რესურსი დამოკიდებულია ადამიანის ფიზიკურ შესაძლებლობაზე, ფიზიკურ ცხოვრებაზე, საქმიანობაზე და ასე შემდეგ. რასაც შენ ფიზიკურად განახორციელებ, ეს არის შენი ფიზიკური რესურსი. მეორე არის, მეგობრებო, თუ ჩაინიშნავთ, იქნება იდეალური, მინდა გითხრათ. აი, ძალიან კარგი იქნება, თუ ჩაინიშნავთ, ხო? ესე იგი, პირველი ადამიანის რესურსი, პოტენციალის რესურსი არის ფიზიკური რესურსი. მეორე, ეს არის ემოციური რესურსი. ემოციური რესურსი. მესამე არის ინტელექტუალური რესურსი. მეოთხე არის უნიკალური რესურსი. და მეხუთი არის მეტაფიზიკური რესურსი. ნახეთ, ხუთი ძირითადი რესურსი აქვს ადამიანს, რომელიც ყველა ადამიანში არის და მოდით თვითონ ცალსაკე გაგიმარტავთ. შეიძლება თქვენ ეს ყველაფერი იცით, მაგრამ მე მინდა რომ ჩემებურად ეს აგეხსნათ, ხო? ესე იგი, ფიზიკური რესურსი აღნიშნოთ, რომ ეს არის ფიზიკური ცხოვრება, საქმიანობა, შენი ფიზიკური შესაძლებლობები, სიჯანსაღე, ჯანმრთელობა, ორგანიზმი და ეს არის შენი ფიზიკური რესურსი. ემოციური რესურსი არის, მეგობრებო, პოტენციალის რესურსი, რომელიც ადამიანს აძლევს საშუალებას სხვადასხვა გზნობებით და შეგზნებებით, ასე ვთქვათ, მისი მდგომარეობა გზნობებით და შეგზნებებით. ესე იგი, განიცადოს რაიმე სხვადასხვა გზნობები ადამიანმა. ეს არის ემოციური რესურსი. ნუ, ისედაც სიტყვაც გვეუბნება, რომ ემოციური რესურსი რას ნიშნავს და ხვდებით, რომ ჩვენ რასაც გზნობთ, რასაც განვიცით, რა შეგზნებებიც გვაქვს, ჩვენი მდგომარეობა, კარგ ხასიათზე ვარ, ცუდ ხასიათზე ვარ, თუ ასე შემდეგ, ამას ქვია ემოციური რესურსი. ემოციური რესურსი არ ნიშნავს მარტო კარგ ხასიათზე ყოფნას, ხო? ზოგადად არის ლაპარაკი. შემდეგ მესამე არის ინტელექტუალური, ვთქვით ჩვენ, ხო? ინტელექტუალური რესურსი, პოტენციალი, ეს პოტენციალი, რაც ადამიანში არის და ქვია მას ინტელექტუალური რესურსი. ჩვენ საშუალებას გვაძლევს ვიყოთ კომპეტენტურები ჩვენთვის დაინტერესებულ სფეროში.
ესე იგი, თუ მაგალითად ჩვენ ავიღებთ ახლა ჩვენ საქმიანობას, რა ჩვენ გვაერთიანებს? ჩვენს ბიზნესს, ხო? ჩვენს Skyworld Community-ს. თუ ავიღებთ ამას, მაგალითად, რამდენადაც ვართ კომპეტენტურები ჩვენ ამ საქმეში, იმდენად გვაქვს ამისი რესურსი და აი ეს ინტელექტუალურ რესურსს ეკუთვნის. გამიგეთ? მიხვდით, ხო? თუ მაგალითად სხვა საკითხს ეხება, თქვენ საქმიანობას, ბიზნესს, ოჯახს და ასე შემდეგ, იქაც ასე უნდა წარმოიდგინოთ, რომ რამდენად ხარ შენ იმ საკითხში კომპეტენტური, იმდენად გაქვს ინტელექტუალური რესურსი ამ შემთხვევაში. გამიგეთ? აი ეს კონკრეტულად მინდა რომ კარგად გაიგოთ. შემდეგ არის უნიკალური რესურსი. უნიკალური რესურსი არის, მეგობრებო, რომელიც წარმოადგენს ჩვენს ძლიერ მხარეებს. აი ჩვენ ადრო გქონდა საუბარი ჯგუფში, როდესაც ვაპარაკობდი ჩვენს ძლიერ მხარეებზე და ტრენინგიც რო ჩავატარეთ, თუ გახსოვთ შაინში, იქ სპეციალურად გავაკეთეთ ჩვენი პრომოუშენის, ასე ვთქვათ, სლაიდი, სადაც ეწერა ჩვენი ძლიერი მხარეები, ხო? აი ცით, ეს უნიკალური რესურსი ყოფილა. აი ეს ძლიერი მხარეები რა არის? ეს არის ტალანტი, რომელიც განუმეორებელი, იმიტომ რომ მხოლოდ შენ გაქვს ეს. სხვა შენნაირი ტალანტი არა აქვს. შენ რაც გაქვს, ეს უნიკალურია. იმიტომ რომ სხვას ეს არა აქვს. ყველა ადამიანს აქვს თავისი, ხო? რაც არის მაგალითად ღმერთისაგან ნაბოძები თვითონ ადამიანს აქვს. რაღაცა განსაკუთრებული აქვს, უნიკალური აქვს, რომელიც მხოლოდ მე მაქვს, მხოლოდ შენ შენი გაქვს და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ამას ქვია უნიკალური რესურსი. ყოველთვის ადამიანს, ყველა ადამიანში ეს არის. ზოგმა ეს არც იცის, მაგრამ ეს არის რეალურად, ხო? და არის მეხუთე მეტაფიზიკური რესურსი. ამ პოტენციალში ითვლება თვით გააზრებული არჩევანი, ნება, რომელიც მხოლოდ აქვს ადამიანს. ესე იგი, როდესაც შენ შენი ნებით, შენი გააზრებით, შენი სურვილით რაღაც არჩევანს აკეთებ ცხოვრებაში, ეს არის მეტაფიზიკური რესურსი და ამის უნარი ყველასა ყველა აკეთებს რაღაც არჩევანს ცხოვრებაში. აი ეს რესურსიც, რა თქმა უნდა, აქვს ყველას, მხოლოდ ადამიანშია ეს. ადამიანი აკეთებს არჩევანს თავის ცხოვრებაში რაღაცაზე და მას ეს რესურსიც აქვს. მიხვდით, ხო? აი კიდევ გავიმეორებ, ესე იგი, ფიზიკური რესურსი, ემოციური რესურსი, ინტელექტუალური რესურსი, უნიკალური და მეტაფიზიკური პოტენციალი. ეს არის პოტენციალის რესურსები, მეგობრებო. ეხლა რაშია საქმე? ჩვენ აქ ვლაპარაკობდით ადამიანის პოტენციალზე. და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ რატომ წავედით პოტენციალისკენ? იმიტომ რომ თვითონ ადამიანში არის პოტენციალი, რომელიც ან გამოყენებულია, ან არ არის გამოყენებული. შეუძლებელია, რომ ადამიანმა თავისი პოტენციალიდან რაღაც არ გამოიყენოს, ხო ესე არა? როდესაც ჩვენ კლიენტთან ურთიერთობთ, ან კლიენტთან, ან თანამშრომლობთ ადამიანთან, აგერ ჩვენ კოლეგები ვართ ასე შემდეგ, ხო? აი კიდან გამომდინარე, როდესაც ჩვენ თანამშრომლობთ, შინაგან რესურსებს იმისათვის, რომ მიაღწიო მიზანს, ფაქტიურად ჩვენ ვიყენებთ. აი რამდენად რას ვიყენებთ და როგორ ვიყენებთ? ახლა აი ეს მინდა რომ კოლევა ჩავატაროთ ამისი. ჩვენ ხომ დავიწყეთ აი თემებით, როგორ ვიაღწიოთ მიზანს, გზები განვიხილეთ, ის განვიხილეთ, უკვე ბევრი საკითხები ჩვენი განვიხილეთ. და იმისათვის ვიხილავდით, რომ ჩვენ ზუსტად ვცოდნოთ და საით მივდივართ, რა გვინდა და ასე შემდეგ. აი ხა ნახეთ, აქ არის ლაპარაკი, რომ მე პასუხისგებლობა ავიღე, რომ ჩემ მიზანს მივაღწიო. ეს იყო ჩვენი წინა ტრენინგი. ერთი არის, რომ პასუხისგებლობა სიტყვიერად ვიღებ, მეორე არის, რომ არა მარტო სიტყვიერად ვიღებ, არამედ რეალურად საქმეში ამას ვაჩვენებ, მაგრამ რა პოტენციალის მატარებელი ვარ ადამიანი მე, ხო, რომელიც რაღაცა ბიზნესკენ მივდივარ, ხომ საინტერესოა? ამ შემთხვევაში ჩემი რა პოტენციალი შემიძლია მე თვითონ გამოვიყენო, მაგრამ მე ხომ უნდა ვიცოდე ჩემი პოტენციალი რა არის? ხო, მქონია ცხოვრებაში ესეთი რაღაცა, რომ ადამიანი რაღაცა დიდს დაგეგმავს, რაღაცა, ნუ არის ისეც, რომელსაც ალბათ თვითონ ვერ წუდება, მაგრამ აინც უნდა რომ ამას მიაღწიოს, მაგრამ არის რაღაც პოტენციალი, რომლის იქითაც მეტი არ შეუძლია, რომ გააკეთოს, ხო? ან პირიქით, ძალიან დიდი პოტენციალის მატარებელია ადამიანი, მაგრამ გამოყენებულია მინიმალური შესაძლებლობები და ამ დროს შეუძლია ძალიან ბევრი გააკეთოს და ძალიან ბევრს მიაღწიოს. და ვერ ხვდება, რომ ის ამ პოტენციალს ვერ იყენებს. ან არ იყენებს შეგნებულად, ან ვერ იყენებს, ან ვერ ხვდება როგორ გამოიყენოს. მიხვდით, რამხელა საფუძველი უდევს ადამიანის პოტენციალს, ხო? შინაგანი რესურსები, მაგალითად, ადამიანს შეუძლია დაეყმოს თავის ძლიერ მხარეებს. ხანდახან ესეც არ ვიცით. არიან ადამიანები, რომელმაც თავის საკუთარი ძლიერი მხარეები არიციან, ხო? მაგრამ
რაღაცა ნაწილი იციან, რაღაცა არ იციან. ესე იგი, თუ ადამიანს შეუძლია რომ დაეყოს თავისი ძლიერ მხარეებს, შესაძლებლობებს, წარმატებულ გამოცდილებას შეიძლება დაეყოს, ეფექტურ უნარებს, რაღაცა უნარები აქვს, რომელსაც თავისი ეფექტი აქვს, ხო? არის რაღაცა რაც ღმერთისგან ნაბოძებიდან ნაჩუქარი თვისებებია, ხო? აქვს ტალანტი, ამ ტალანტებს შეუძლია დაეყოს. ინდივიდუალური სტილი აქვს, აი რომ ამბობთ ხოლმე შარმი, ყველას აქვს თავისი სტილი, ცხოვრების, მუშაობის, გამოხატვის, რაღაცის, აი თავისებური სტილი აქვს, აი ამ სტილს შეგვიძლია. და ამ ყველაფერში, აი ეს ყველაფერი, რაც არის, ეს ყველაფერი, რაც მასშია, ყველაფერი მუშაობს. ადამიანში არის უამრავი პოტენციალი, დიდი პოტენციალი, დიდი რესურსია. უბრალოდ კიდევ ვიმეორებ, უნდა ვიცოდეთ ამის შესახებ, რომ ჩვენის მაქსიმალურად სწორად გამოვიყენოთ. გამიგეთ? ეს ყველა ადამიანში არის. ყველაში. ვერავინ ვერ იტყვის, რომ ჩემში ეს არ არის, ან რაღაც ნიჭი არ არის, ან ტალანტი არ არის. ყველაფერი არის, უბრალოდ უნდა ამას პოვნაც და ამას უნდა სწორი გამოყენება. გამიგეთ? ნახეთ? საკუთარ თავში გარკვევის და ასევე კლიენტის შემთხვევაში თუ კი ჩვენ ეს ვიცით რამდენად ეფექტურად შეიძლება გამოვიყენოთ ადამიანმა, თუ ჩვენ ვიცით უკვე რომ რა არის ჩვენი პოტენციალი და ჩვენ შეგვიძლია ეფექტურად გამოვიყენოთ, წარმოიდგინეთ, უდიდეს შედეგამდე მიდის ადამიანი. მაგრამ აუცილებლად ეს ყველაფერი უნდა გამოვიყენოთ უსაფრთხო მეთოდებით. აი ყველაზე მთავარი სლოგანი არის კოუჩინგის: ადამიანის პოტენციალი არის პირველი, რასაც კოუჩინგის სისტემამ აღმოაჩინა ზოგადად მსოფლიოში, რაც ეს ჩამოყალიბდა ეს როგორც მეცნიერება, როგორც ასე ვთქვათ, ადამიანებისათვის საჭირო დამხმარე რესურსი, ხო, კოუჩინგი. და პირველი, რაც მათ აღმოაჩინეს და ხაზი გაუსვეს, ეს იყო ადამიანის პოტენციალი. ყველაზე მთავარი საკითხი, რომელსაც ხაზს უსმევენ კონკრეტულად კოუჩინგში, პერსონალურ კოუჩინგშიც და რა თქმა უნდა ბიზნეს კოუჩინგში უდიდეს როლს თამაშობს ადამიანის პოტენციალი, ხო? საინტერესო და საჭირო და აუცილებელი. პირველ რიგში უნდა გავიგოთ, ჩავატაროთ კვლევა, საკუთარი პოტენციალის კვლევის მეთოდი გვაქვს ჩვენ ასეთი და მე მინდა რომ თქვენ თვითონ ეს ჩაატაროთ. მოდით ახლა თქვენ მოგიწევთ ახლა რომ აიღოთ კალმები და ფურცლები თუ ველულები, რაც გიდებთ წინ და გააკეთეთ აუცილებლად, რასაც მე თქვენ გეტყვით, ხო? ნახეთ, პირველ რიგში დაწერეთ პირველი, დააწერეთ პირველი საკუთარი პოტენციალის კვლევის მეთოდი. აი ესე დააწერეთ საკუთარი პოტენციალის კვლევის მეთოდი და დააწერეთ პირველი. განსაზღვრო რა არის ჩემთვის ექსტრაორდინალური შედეგი. ესე იგი მაღალი დონის შედეგი, რაც გაქვთ თქვენ დაგეგმილი მიზანი. ამასთან დაკავშირებით დაწერეთ რას ნიშნავს ექსტრაორდინალური შედეგის მიღება. ესე იგი თქვენ მიზანთან დაკავშირებით. მოდით რამდენადაც ჩვენ ახლა ყველას გვაერთიანებს ერთი საქმიანობა, მოდით ავიღოთ აი ეს შედეგი, ჩავწეროთ კომპანიასთან დაკავშირებით, ჩვენ საქმიანობასთან დაკავშირებით. შორს ვარ გავიფანტოთ. საერთო აზრი რო გქონდეს და რომ შევიკრიბებით Zoom-ში, ვიცოდეთ რაზე ვიმსჯელოთ, ხო? შეგიძლიათ რაღაცა პირადის, რა თქმა უნდა, ორივე შემთხვევა შეგიძლიათ დაწეროთ. არავინ არ გიშლით, მაგრამ ერთ-ერთი იყოს თქვა ჩვენი საქმიანობა და დავწეროთ, რას ნიშნავს მივიღო ექსტრაორდინალური შედეგი, საუკეთესო. რა როგორ წარმოგიდგენია? შეგიძლიათ ფინანსებში დაწერო, შეგიძლია აი მაგალითად, ну მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ხო, შეიძლება ჩემი ექსტრაორდინალური შედეგია, თქვათ, წლის ბოლოს დეკემბერში მქონდეს, თქვათ, $5000 შემოსავალი, ან მყავდეს, ან გუნდის შექმნასთან დაკავშირებით იყოს ექსტრაორდინალური შედეგი, ან სრული ინვესტიციის გაკეთებასთან დაკავშირებით იყოს, ხო, აი მაქსიმალური რა შეიძლება რომ ისურვო მაგალითად ამ ბიზნესში რომ გააკეთო, ხო? ვთქვათ, რაღაცა სრული ინვესტიციის გაკეთება, რამდენი ციფრობრივად მიუთითეთ, ხო? აი ეს იგივე ბიზნეს დასახოს ეხება ახლა ეს. ჩაწერეთ პირველ საკითხად. განსაზღვროთ რა არის თქვენთვის აი ესეთი მაქსიმალური შედეგი, ექსტრაორდინალური შედეგი ქვია ამას. პირველი ეს არის. ახლა მეორე, რა უნდა გავაკეთოთ? ნახეთ. რამდენად რეალურად ვიყენებ საკუთარ პოტენციალს? ახლა მე თქვენ პოტენციალის საკითხები დაგისახელეთ, ხო? აი ამ საკითხების მიხედვით, რას ვაკეთებთ ახლა? ამ ტესტს აქვს თავისი გრაფა, რომელშიც ეს უნდა შევავსოთ, მაგრამ ძალიან მარტივად შეგვიძლია ვირტუალურად აგიხსნით მე თქვენ რაში რა უნდა ჩაწეროთ და თქვენ ამ საკუთარი პოტენციალის გამოყენების აი ამ რესურსს მიხვდებით.
დაგათვლებინებთ, მოკლედ, ხო, ტესტ ჩაგატარებინებთ, რამდენად რეალურად ვიყენებთ საკუთარ პოტენციალს. აი ეს უნდა გააკეთოთ თქვენ. ესე იგი, არსებობს ხუთი რესურსი, პოტენციალის რესურსები. ნახეთ, ფიზიკური, ემოციონალური, ინტელექტუალური, უნიკალური, მეტაფიზიკური. აი ეს რესურსები ხო არსებობს პოტენციალის. თქვენ ადექით ახლა, თქვენ თავში ჩაუკვირდით. რამდენად იყენებ, აიღეთ ერთ-ერთი საკითხი, აი ნაკიმიტო დავწერეთ, განსაზღვროთ რა არის თქვენთვის ექსტრაორდინალური შედეგი. ზოგადად ცხოვრებაზე ამას ვერ დაწერთ, ეს უნდა დაწეროთ კონკრეტულად რაიმე საკითხთან დაკავშირებით, რამდენ პოტენციალს იყენებთ, როგორ იყენებთ და ეს პოტენციალი რამდენია ციფრში, ციფრებში რომ გაარკვიოთ, ხო? ესე იგი, ნახეთ რა შეგიძლიათ გააკეთოთ. თქვენ რო ჩაწერთ, ესე იგი, აი ამ მიზანს ასე ვთქვათ, ექსტრაორდინალური შედეგისას, ამასთან დაკავშირებით, რამდენს ვიყენებ ფიზიკურ პოტენციალს, რამდენს ვიყენებ ემოციონალურს, რამდენს ინტელექტუალურს და ეს ყველაფერი 1-დან 10-მდე ციფრობრივად ნიშანი დაუწერეთ. აი მაგალითად, ფიზიკურ პოტენციალს ვიყენებ 7-ანზე. ეს ნიშნავს, რომ 10-ანზე ფლათ ვერ ვიყენებ, თქვათ. მაგალითი მომყავს და 7-ანს უწერ აი ამ ჩემ ფიზიკური პოტენციალის გამოყენებას. ხო? მაგალითად ემოციონალური, ზოგი ადამიანი ისეთი ემოციურია, მაქსიმალურად იხარჯება რაღაც, რას ნიშნავს, მე როდესაც ვმუშაობ ჩემ საქმეზე და ჩემი მიზანია, თქვა, წლის ბოლოს გქონდეს რაღაც შემოსავალი. მე მაქვს შეხვედრები, მე მაქვს ხო კლიენტებთან ურთიერთობა, მაქვს პარტნიორებთან ურთიერთობა, ხო? აი ამ ჩემ ემოციონალურ რესურსს რამდენად ვიყენებ. ზოგი ადამიანი არის ძალიან ემოციური და ფაქტიურად შეიძლება 10-ანი დაუწეროს თავის ემოციის პოტენციალის გამოყენებას, მაგრამ ზოგიერთი ვერ იყენებს ამ თავის ემოციურ პოტენციალს, ან ერიდება, ან შიში აქვს, ან რაღაცა ბარიერი აქვს, ან ამას აქვს, მაგრამ ვერ იყენებს და შეიძლება დაუწეროს 4-ანი. მიხვდით? ესე იგი, ხა ეს აუცილებლად გააკეთეთ, მეგობრებო. ხა ზუმში რომ გადავალთ, ამას მოგთხოვთ. ეხა ნელა-ნელა მოთხოვნაც უნდა დავიწყოთ ამ დავალებების, თორემ შედეგამდე ვერ მივალთ, ხო? ესე იგი, ნიშანი დაუწეროთ ქულების მიხედვით. 1-დან 10 ბალიანი სისტემაა. დაუწეროთ საკუთარ პოტენციალს, რამდენად ვიყენებ ფიზიკურ პოტენციალს, ამა და ამ საკითხში. ერთ საკითხს ვიღებთ. ეხა ჩვენ ტესტს ვაკეთებთ. მე შეგიძლიათ სხვადასხვა საკითხებზე გააკეთოთ. ერთ-ერთი საკითხი, რომელიც თქვათ, ჩვენ კომპანიას უკავშირდება. ერთ-ერთი ავიღოთ ეს, ხო? ესე იგი, ექსტრაორდინალური შედეგისათვის კიდევ ვიმეორებ, როგორ ვიყენებ ჩემ პოტენციალის ფიზიკურ შესაძლებლობებს. ფიზიკური რესურსი მაგ გამოყენებული ამდენით შევაფასოთ, 7-იან, 3-იან, 10-იანი და ასე შემდეგ. ემოციონალური რესურსი როგორ ვიყენებ, რამდენად უნდა შევაფასო. ინტელექტუალური, მე აგიხსენეთ, ესე იგი, ინტელექტუალური რესურსი ნიშნავს, მეგობრებო, შენს კომპეტენტურობის გამოყენებას. რამდენად ხარ კომპეტენტური, თუ ვარ კომპეტენტური, პრეზენტაციებს ვატარებ, შეხვედრას ვატარებ და მე ამის უნარი მაქვს, აი რამდენად ვიყენებ მე ამ ინტელექტუალურ ჩემს რესურსს, იმიტომ რომ მე კომპეტენტური ვარ ამ საკითხში, ძალიან კომპეტენტური ვარ, მაგრამ არ მივდივარ, არ ვატარებ შეხვედრებს, არ ხვდები ადამიანებს, არ ვატარებ პრეზენტაციებს, არ გამოვდივარ, არ ვასწავლი სხვას, არ ვასწავლი ჩემ ახალ პარტნიორს, არაფერში არ ვიყენებ აი იმ ცოდნას, რაც მე Skyward Community-მა მომცა, თქვათ Skyway Capital-მა ადრე, ხო, ან რაც იმ ტრენინგებმა მომცა, ან რაც ამ პრეზენტაციებმა მომცა. ხა წარმოიდგინეთ, ყოველ ოთხშაბათს ქეთევანი ატარებს პრეზენტაციას, ხო, რაღაცა ხო ვისწავლეთ აი ამ პრეზენტაციებიდან. რამდენად ვიყენებ მე ამ ინტელექტუალურ რესურსს, რომელიც მე თუნდაც ქეთინოსგან ვისწავლე, ახალი ვარ, მაგრამ იმისგან ვისწავლე. აი ეს ძალიან საინტერესოა. და ჩაწერეთ, ნიშანი დაუწერეთ თქვენ თავს, ესე იგი, ციფრი დაუწერეთ. ციფრი შეაფასეთ. შემდეგ უნიკალური რესურსი. უნიკალური აქვს ყველა ადამიანს თავისი. ამას სხვისგან ვერ აიღებ, ვერ ქეთევანისგან, ვერ ჩემგან. შენ გაქვს რაღაცა უნიკალური რესურსი, რომელიცაც შეგიძლია რომ გამოიყენო. გამიგეთ? აი უნიკალურ რესურსზე ძალიან ბევრი შეიძლება იფიქროს ადამიანმა, რა გაქვს თქვენ უნიკალური. გამიგეთ? რაღაცა ტალანტი გაქვთ, რაღაც განსხვავებული ხასიათი გაქვთ, ან თვისება გაქვთ. ან ადამიანთა ლაპარაკი იცით კარგად, ხო? რაღაცა საჩუქარი ღმერთისგან ხომ გაქვთ? თვითოულ ადამიანს აქვს რაღაც უნიკალური. აი რამდენად იყენებ თქვენ ამ უნიკალურ თვისებას მაგალითად. აი მე მაგალითად ერთ ხუმრობით მოგიყვანთ ერთ მაგალითს, წინა კომპანიაში ყავდა ძალიან მომხიბვლელი ახალგაზრდა ბიჭი. და ხშირად იყო ხოლმე ნათქვამი, რომ ეს ბიჭი ძალიან აქტიურად აფორმებდა ლამაზ-ლამაზ გოგოებს.
ბიზნესში, ნუ კომპანია იყო და ინვესტიციების მოზიდვა იყო, იქაც პროდუქციებზე მუშაობდი, პროდუქტის გაყიდვებზე მუშაობდი და ამ პიროვნებას ძალიან ხშირად უფორმდებოდნენ. ლამაზი გოგოები სულ შეყვარებულები იყვნენ ამაზე, ამ ბიჭზე და სულ ამბობდა, რომ ნუ რა ვქნა, მე მაქვს ეს, რომ მომხიბლო ლამაზი გოგოები და რატომაც არ გამოვიყენო, გამოვიყენებო. ეს ისეთი უნიკალური რესურსია, შეიძლება ყველას არ აქვს, მაგრამ ფაქტი არის, რომ ეს პიროვნება ამას ახერხებდა და აკეთებდა. სულ ყველა იყო მაღაზი შეყვარებული. Ну, ყოველ შემთხვევაში ამბობდა ამას ხმამაღლა და იმიტომ ვიცი ეს. ისედაც ეთყობოდა, რომ ამას იყენებდა. ეხლა აქ არ არის ლაპარაკი სილამაზეზე, გარეგნობაზე, სიმსუქნეზე, სიგამტრეზე. აქ არის ლაპარაკი იმ უნიკალურ თვისებას, რომელსაც შენ გამოიყენებ შენი საქმიანობისთვის, რომ ამ ექსტრაორდინალურ შედეგს მიაღწიო. ძალიან მაგრად იცი, თქვა, მოლაპარაკება ადამიანებთან. გაქვს რაღაცა შარმი ისეთი, რომ შენ ეს ამას ახერხებ. მაგრამ შეხოდრების დროს ამას არ იყენებ. რატომ არ უნდა გამოიყენო? თუ არ იყენებ და ძალიან ცოტას იყენებ, დაწერ, თქვა, 2, 3 რიცხვს, 4 რიცხვს. თუ ძალიან მაგრად იყენებ შენს აი ასეთ უნიკალურ პოტენციალს, დაუწერ ვიანს ცხრიანს და ასე შემდეგ, ხო? მე იმიტომ ლაპარაკობ ასე დაწერებით, რომ მინდა რომ თქვენთან შეავსოთ აი ეს, რასაც მე თქვენ გარნახობთ, ხო? და დააწეროთ ეს ციფრები საკუთარ თავთან დაკავშირებით. და მეტაფიზიკური რესურსი, პოტენციალის მეტაფიზიკური რესურსი არის, მეგობრებო, კიდევ გავიმეორებ, გააზრებული არჩევანი. ნება, რომელიც შენ გაქვს მხოლოდ ადამიანს აქვს და სხვას არ აქვს ეს ნება. შენი ნება, ესე იგი, რამდენად იყენებ ამ საქმესთან დაკავშირებით შენ ნებას, შენ გადაწყვეტილებას, შენ გააზრებულ არჩევანს. იყენებ თუ არა, შეიძლება არჩევანი გაკეთებული გაქვს, მაგრამ საერთოდ არ იყენებ არაფერში ამ საქმესთან დაკავშირებით, ხო? ამაში დაწერ ერთიანს, ან სამიანს, ან ოთხიანს. აუცილებელია ამ თქვენ დაწეროთ გულწრფელი პასუხები, თუ გინდათ რომ გაიგოთ თქვენი პოტენციალი რამდენად გაქვთ გამოყენებული აი ამ ყველაფერ საქმეში, რასაც ჩვენ ერთად ვაკეთებ. Ну, ამ წუთში თქვათ ამაზე ვიყოთ ორიენტირებული, ხო? დაწერეთ, შეავსეთ უკვე. მე ახლა მინდა წაგიკითხოთ თქვენ თვითოული რას ნიშნავს. აი, რას თქვენ დაწერეთ ეს ციფრების მიხედვით, მაგრამ აი ახლა წარმოიდგინეთ პოტენციალის გამოყენებას, რაც ეხება. ადამიანში არის პოტენციალი, შეიძლება თვითონ გრძნობს, რომ მას ეს პოტენციალი და რესურსები საკმაოდ ბევრი აქვს, მაგრამ არის ხოლმე ხანდახან, რომ იცით რამე მეტი შემეძლო, მაგრამ ამის და ამის გამო ვერ გავაკეთე. აი, იცი, საკუთარ თავსაც ეუბნები და სხვასთანაც არის ესეთი, ცხოვრებაში ხდება ასე, როდესაც შენ გრძნობ შენს პოტენციალს, მაგრამ ვიღაცამ ხელი შეგისალა, რაღაცა გარემო ზეგავლენა მოახდინა, შეიძლება პიროვნება მოახდინა ზეგავლენა, შეიძლება გარემოცვამ, შეიძლება ოჯახმა და ასე შემდეგ, ხო? იცით რა არის? აი ამ პოტენციალთან დაკავშირებით შემდეგ ტრენინგზე ჩვენ ჩაუღრმავდებით ამ საკითხებს, იმიტომ რომ ეხლა რომ ჩვენ აი ცოტა სხვა რაღაცა მაქვს დაგეგმილი და ამის ჩაღრმავება არ მინდა უბრალოდ ეს ზედაპირული ციფრი გამოვიყვანოთ. რამდენი პოტენციალი მაქვს გამოყენებული ამ საქმესთან დაკავშირებით, რაც ჩვენ გვაერთიანებს, ხო? თორე ისე არის მაგალითად ბევრი საკითხები, მე კი ჩაგაწერინებთ ამ საკითხებს, თუ გნებავ, თუ ჩაიწერთ, ხო? მაგალითად პირველი ჩავწერეთ, ხო? თქვენთვის ექსტრაორდინალური შედეგი რა არის? ამას ჩავწერეთ. მეორე არის, რამდენად რეალურად ვიყენებს საკუთარ პოტენციალს, რომელზედაც ახლა ჩვენ ციფრს გამოვიყვანთ და ეს ციფრი აუცილებლად დაიმახსოვრეთ, ჩაინიშნეთ რა არის ეს ციფრი 10 ბალიანი სისტემაში. რა ციფს მიიღებთ? ჯამი უნდა გამოიყვანოთ. თუ სადღაცას დაწერეთ 2-იანი, სადღაცას 5-იანი, სადღაცას 9-იანი, ეს ყველაფერი დააჯამეთ და თქვენ მიხვდებით რა პროცენტული მაჩვენებლით გაქვთ გამოყენებული საკუთარი პოტენციალი. ეს ორი, ხო? მესამე რა არის, იცით? სასურველი მაჩვენებელი რა არის თქვენი? თქვენი სასურველი მაჩვენებელი, ხო? ძირითადად არის მეოთხე. არის საკითხები, რომელიც ხელშემშლელი ფაქტორებია თქვენი პოტენციალის გამოყენებაში, ხო? ძირითადად არის ჩარევები გარედან, ან გარემოციდან, ან ოჯახიდან, ასე შემდეგ. ადამიანი პოტენციალს ბოლომდე ვერ იყენებს სხვადასხვა გარემოებების და გამო. Ну, ერთ-ერთი არის მაგალითად ჩარევის ფაქტორებია, ხო? არის ასეთი მეხუთე მაგალითად, ჩამოთვალოთ უნარები, რის საფუძველზე გვინდა მივაღწიოთ აი ამ შედეგს, რომ მთლიანად გამოვიყენოთ პოტენციალი. გამიგეთ? და უნდა განსაზღვროთ ძირთადი ხელშემწყობი გარემოებები მიზნის მისაღწევად. რა ხელშემწყობი გარემოებები ჭირდება ჩვენს პოტენციალს, რომ მაქსიმალურად იყოს გამოყენებული? ეს თემები შემდეგ იქნება განხილული ჩვენს მიერ. ეხლა თქვენ რაც ჩამოწერეთ,
ფიზიკური, ემოციონალური, ინტელექტუალური, უნიკალური და მეტაფიზიკური, აი ეს ყველაფერი რა ციფრებით შეაფასეთ, დააჯამეთ, მეგობრებო. დააჯამეთ ეს ყველაფერი და გამოგივა ციფრი, ვთქვათ 35, ვთქვათ 70, 60 და ასე შემდეგ. ამ ციფრით თქვენ მიხვდებით რა დოზით, ასე ვთქვათ, გამოყენებული საკუთარი პოტენციალი. საერთოდ ყველაფერი, რაზედაც ახლა ჩვენ მუშაობთ, მეგობრებო, საწყისი წყარო არის, ჩვენი შედეგების საწყისი წყარო არის კლიენტთან ურთიერთობა, ადამიანებთან ურთიერთობა. ყველაფერი, ყველაფერი, რაც ამ ბიზნესს უკავშირდება, არის ადამიანებთან ურთიერთობა. ამიტომაც აი ამ პოტენციალის გარკვევა, ჯერ საკუთარი თავის შესაძლებლობების და პოტენციალის და შემდეგ იმ ადამიანებისთან, ჩვენ ურთიერთობთ, ვისთან ერთად ას გვაქვს გეგმები, მიზნები და ასე შემდეგ, ეს მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ. გამიგეთ? ეხლა აი ყველაზე მთავარი, ვისთვისაც ჩვენ ტრენინგებს ვატარებთ, ეს რა არის? ეს არის ცოდნა, რომლითაც ჩვენ ქმედებები უნდა დავიწყოთ. აი ეხლა მაგალითად წეღან ვახსენებდი იმ თემებს, რაც გავიარეთ ერთი თვის განმავლობაში. მანამდე ჩვენ ხვდებოდით და უამრავ სხვადასხვა თემებზე ვლაპარაკობდით, ხო? მერე დავიწყეთ უკვე პროფესიონალური ტრენინგები. აი ეს ყველაფერი ცოდნა, რომელსაც ჩვენ ღებულობთ, იწყება იქიდან, რომ ადამიანი იწყებს რაღაცა ეფექტურ ქმედებებს, რითიც ის შედეგამდე აუცილებლად მივა. გამიგეთ? ჩვენ ხომ ტყუილად არ ვატარებთ ამ ტრენინგებს, ჩვენ ხომ ტყუილად არ ხვდებით ერთმანეთს. ესე იგი, ადამიანმა უნდა დაიწყოს ახალი ქმედებები. შეიძლება გარედან შეუმჩნეველი იყოს, მაგრამ შენ ამას უნდა გზნობდე, რომ შენ რაღაც ახალ ქმედებებს იწყებ. თუ ეს ასე არ არის, ახლა ორიენტირი ავიღოთ ჩვენს იმ მიზნებთან, რომელზედაც წეღან ვილაპარაკეთ, ხო? ჩვენი მიზანი, რომელიც გვაერთიანებს ამ კომპანიასთან დაკავშირებით, ხო? და დარწმუნებული ვარ მე, რომ აქამდე თქვენ აუცილებლად გეკნებათ განსაზღვრული ეს მიზანი, ხო? თუ ესე არ არის და ახალი ქმედებები, რაიმე სულ ერთია რა ქმედებებია, დაწყებული არა აკადემიის, ეს იმას ნიშნავს, რომ ის აბსოლუტურ უმოქმედობაშია. არაფერს არ, არაფერ მოქმედებაში არ არის. თუ მოქმედებაში არა ვარ, ყველაფერი რაც კი არის ჩვენ მიზანთან დაკავშირებული, ყველაფერი შეჩერებულია. ამიტომ აი ეს ყველანაირი ცოდნა, რომელიც არის ჩვენი მიზნის მიღწევასთან დაკავშირებული, რასაც ჩვენ ღებულობთ, ეს ყველაფერი უნდა გამოვიყენოთ. პირველ რიგში საკუთარი პოტენციალი. აი ეს თუ არ გამოვიყენებთ, ვერანაირ მიზანზე ჩვენ ვერ ვიოცნებებთ. იქნება შეჩერებული ეს პროცესები, ხო? ყველა ადამიანში, როგორც ვთქვით, არის მენტალური, ფიზიკური მზაობა იმოქმედონ. ესე იგი, მინიმუმ მენტალური და ფიზიკური მზაობა ყველა ადამიანში არის. ეს ნიშნავს, რომ შენ ფიზიკურად შეგიძლია რომ აკეთო რაიმე საქმე, შენი მიზნისკენ რომ წახვიდე, ხო? რაღაცა ქმედებები აკეთო და მენტალური არის ის ცოდნა, მინიმალური გამოცდილება, გნებავთ მაქსიმალური ვიღაცას აქვს, ხო? რომელიც საშუალებას გაძლევს რომ იმოქმედო. ფიზიკური მზაობა და მენტალური მზაობა. ყველას აქვს, აბსოლუტურად ყველას, ვინც ამ ტრენინგებს ესწრებით და იმათაც, ვინც არ ესწრებიან, ყველას ეს მზაობა აქვს. მაგრამ რამდენად ჩვენ ქმედებაში გადავდივართ და რამდენად აი ამ პოტენციალს ჩვენ ვიყენებთ, ეს სხვა საკითხია. ამიტომ მინდა, რომ თქვენ კარგად გაერკვეთ, ხო? რამდენად იყენებს საკუთარ პოტენციალს. არა და პოტენციალის ეს ხელი ჩამონათვალი ყველას ახასიათებს, ხო? ამიტომაც არის, რომ ზოგან არის ძალიან კარგი მაჩვენებელი და ზოგან ძალიან დაბალია მაჩვენებელი. ხო? შედეგის მაჩვენებელზეა ლაპარაკი. შედეგის. აი მაგალითად. ჩვენ წეღან შევავსეთ, ასე ვთქვათ, ხუთი მაჩვენებლით, ციფრების მიხედვით გავიგოთ, რამდენად გამოვიყენოთ ჩვენი პოტენციალი, ხო? მოდით ახლა ესეთი რაღაც გავაკეთოთ. 1-დან 10-მდე. ისევ ასეთივე ათბალიან სისტემაზე, ამ შკალაზე ჩავწეროთ, რამდენად ვართ მზად ფიზიკური და მენტალური პოტენციალის გამოყენებისათვის. კიდევ მეორე, ფიზიკური პოტენციალი ყველას გვაქვს, მეგობრებო, მოქმედება ყველა შეგვიძლია, მაგრამ რამდენად ვართ ამ მოქმედებაში. დავწეროთ, თუ არა ვართ მოქმედებაში, დავწეროთ ერთიანი. თუ ვართ მოქმედებაში, ვაში ისე რა საშუალოდ როგორც გამომივა, გამომივა, 4-იანი დავწეროთ, 5-იანი დავწეროთ. ვინც მაქსიმალურად არის გადართული იმ საკითხზე, რომ მოდი და ცოტა წინ წავალ, მოდი მოვიზიდა ინვესტიციები, მოდი თანხაც მექნება, შემოსავალი მექნება და ასე შემდეგ, ხო? ამან დაწეროთ და 7-იანი, 8-იანი, 9-იანი და ასე შემდეგ, ხო? ესე იგი შეაფასეთ, მოდით. თქვენ თავთან იყავით გულწრფელები.
არა აქვს ამას მნიშვნელობა. ეხლა რომ შევხვდებით Zoom-ში, მე არ გამოვიკითხავ კონკრეტულ სახელებს და გვარებს, მაგრამ მე მინდა რომ თქვენ თქვენი აზრით გვართ ამასთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია და საინტერესოა რაც თავარია, ხო? რამდენ არის სხვადასხვა განსხვავებული აზრი იქნება, ხო? აი მაგალითად 1-დან 10 ბალამდე, 10 ბალიან სისტემაში. შევაფასოთ რამდენად ვარ მე მზად, ფიზიკური და მენტალური პოტენციალი გამოვიყენო. და ვიყენებ თუ არა ამას, ხო? ესე იგი, ფიზიკური და მენტალური პოტენციალის გამოყენებისათვის რამდენ რამ ნიშანს დაუწერდით თქვენ თავს? ორივეზე ერთად ვიფიქროთ. 1-იანს, 5-იანს, 10-იანს, 9-იანს თუ რამდენს? აი ეს ციფრები დაწერეთ და მე თქვენ წაგიკითხავთ. შემდეგ ძალიან საინტერესო რაღაცას, რომელიც მიგიყვანთ რაღაც დასკვნამდე. ძალიან საინტერესო თემები გვაქვს დღეს. მე თქვენგან უკავშირი არ მესმის, მაგრამ არა უშავს. Zoom-ში ვისაუბრებ კიდე ამ თემებზე. ეხლა შეაფასეთ თქვენი თავი ფიზიკური და მენტალური პოტენციალის გამოყენების შკალის მიხედვით. და თქვენ გაიგებთ, თქვენ შესაძლებ ძალიან ბევრ ამას. ესე იგი, პოტენციალი ზოგადად ვიღაცას გამოვიდა 50, 60, 80, ან 20, ან 10, ხო? ვიღაცას ხო გამოვიდა ციფრების მიხედვით. ეხლა ფიზიკური და მენტალური პოტენციალი თვის რამდენად ვარ მზად. იქ რეალური ციფრი გამოგივათ. ეხლა მზაობა რამდენად გაგდეს და დაწერეთ ციფრები და მოდით მე ნელ-ნელა წავიკითხავ ციფრების მიხედვით, რას ნიშნავს ეს. აი მაგალითად, ვინც თავისთავად დაუწერა 10-იანი ციფრი. 10-იანი. ეს ნიშნავს, რომ ეს ადამიანი მოქმედებს ძალიან ეფექტურად. მუშაობს და მოქმედებს ეფექტურად. ვინც დაწერა 9-იანი, ის უბრალოდ მოქმედებს, მაგრამ მოქმედებს. ეფექტურად თუ არა, არ აქვს მნიშვნელობა. მთავარია, რომ არის ქმედებაში, ხო? ვინც დაწერა 8-იანი, ესეც მოქმედებს, მაგრამ არაეფექტურად. ქმედებაშია, მაგრამ თლათ ეფექტური არ არის. ვინც დაუწერა თავისთავად 8-იანი, შემდეგ 7-იანი რას ნიშნავს? არა აქვს მიზანთან დაინტერესება. წარმატების ხედვა არა აქვს. ეხლა ჩაუფიგდით თქვენ საკუთარ თავებს. ვინც 6-იანი დაწერა, ვერ ხედავს მიზნის მიღწევის მეთოდებს და გზებს. ვერ ხედავს. ეს ციფრები არავითარ შემთხვევაში არ გადააკეთოთ, იმიტომ რომ ჩვენ აქ აი ამ შკალის მიხედვით ჩვენი მიზანი რა არის, რომ ვინც ქვედა საფეხურებს ზია, ის ზემოთ ამოვიდეს ნელ-ნელა. ცხოვრებაში ხო გინდათ, რომ ნელ-ნელა ზემოთ ამოხვიდეთ. შეცვალოთ თქვენ ცხოვრებაში, თქვენ თავში რაღაცა. გამოიყენოთ თქვენი მაქსიმალურად თქვენი პოტენციალები, ხო? სხვადასხვა პოტენციალი, რაც გაგაჩნიათ. ყველასა გაქვთ ეს პოტენციალი, უბრალოდ შეიძლება ბევრმა არ იცის, როგორ გამოიყენოს ეფექტურად. ამიტომ ეს ციფრები არ შეცვალოთ, რაც ჩაწერილი გაქვთ. 6-იანი ვინც დაწერა, ვერ ხედავს მიზნის მიღწევის მეთოდებს და გზებს. მეგობრებო, ეს არ არის გლობალურ საკითხებზე, ეს არის ლაპარაკი კონკრეტულ საკითხზე, რომელიც მე თქვენ გითხარით. კონკრეტული საკითხი, რომელიც თქვით. პირველი, რომელიც ჩაგაწერინეთ. ხო? განსაზღვრეთ თქვენთვის ექსტრაორდინალური შედეგი რა არის. აი ამ შედეგისთვის, თუ შენთვის ეს შედეგია მნიშვნელოვანი, რასაც დაწერ, ამ შედეგისთვის კეთდება ეს საკითხი და არა ზოგადად ცხოვრებაში გლობალურად. გამიგეთ, აი კონკრეტულ საკითხზე ვმუშაობთ ახლა. შემდეგ 5-იანი ვინც დაუწერა თავის თავს პოტენციალში, შიდა რესურსების უკმარისობა აქვს. 4-იანი რას ნიშნავს? 4-იანი ვინც დაუწერა თავის თავს, მე ვერ შევძლებ ჩივის და წუწუნებს, დაუკმაყოფილებელია მუდმივად, რაც კი არ უნდა ხდებოდეს მის გარშემო. ამ საკითხთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, კიდევ ვიმეორებ. 3-იანი ვინც დაუწერა თავის თავს, იმედ დაკარგულია, ისევ დამარცხების ეშინია და რისკი აბსოლუტურად არ არსებობს. რისკი უდრის ნულს. არაფრის გარესკვა არ შეუძლია, არაპირებს არაფრის გარესკვა. 3-იანი დაუწერა თავის თავს. 2 ვინც დაწერა, ძველი გამოცდილება მთრგუნავს. ხშირად მემართებოდა ხოლმე ასეთი რაღაცები ადრეც. ესე იგი, 2 ვინც დაწერა, ის არანაირ ქმედებაში ხო არ არის და რატომ არ არის? იმიტომ არ არის, რომ მას აქვს რაღაც გამოცდილება. ერთხელ გააკეთა შეხვედრა და მეორეთ აღარ უნდა. ხუთ შეუტარა შეხვედრა და ვერცერთი ვერ გააფორმა, ნუ თქვათ მაგალითის სახით, ხო? აა, რაღაც ჩვენ თემას ვეხებით, ასეა ხოლმე, ხო?
აი ესეთი რაღაცა და ფაქტიურად მიმართულია იმის კიდე რომ არაფერი აკეთოს. თუმცა მიზეზი აქვს, ხო? ვინც ორი დაწერა, ვინც ერთიანი დაწერა ციფრი. ნახეთ როგორი პოზიცია აქვს ეს ადამიანს რომ ისევ ამინდზე ვილაპარაკოთ. ოღონდ ჩემზე არა. მე არც პრობლემები მაქვს და არც მიზნები. აი ერთიანს ვინც წერს არის ამ მდგომარეობაში, მეგობრებო. ეხლა ნახეთ დააკვირდით. ეხლა არის ძალიან სერიოზული აღმოჩენა. კოუჩინგის მიხედვით და დიდი გამოცდილების მიხედვით, აი ამ 10 ბალიან შკალას აქვს თავი დამახასიათებელი. ესე იგი, ვინ შეავსო თავის ნიშანი დაუწერა, ასე ვთქვათ, ქულა დაუწერა თავის თავს 10-იანი, 9-იანი და 8-იანი, ეს ადამიანები ეკუთვნიან მოთამაშეთა კატეგორიას. იგროკი ქვია რუსულად ამას. აი ეს კატეგორია არიან მოთამაშეები. მოქმედებს ეფექტურად, მოქმედებს არაეფექტურად. მნიშვნელობა რა, ის არის სუქმედებაში. ეს არის მოთამაშეს კატეგორია. ვინც მაგალითად დაუწერა თავის თავს 7-იანი, 6-იანი, 5-იანი, 4-იანი, 3-იანი, 2-იანი. 2-იანი ჩათვლით, 2-დან 7-ის ჩათვლით. მას ქვიათ აუტსაიდერები. აუტსაიდერების მახასიათებლებს და მოთამაშის მახასიათებლებს ყველაფერს ჩვენ გავივლით, ძალიან ყურადღებით მომისმინეთ. თავარი 1 საათში ჩავეტიოთ და შემდეგ Zoom-ში გავაგრძელებთ, ხო? მინდა თქვენთან ურთიერთობა ამდენად მირჩევნია Zoom-ში გადავიდეთ. და ერთიანი მის დაწერა, ეს ადამიანი უბრალოდ არის მაყურებელი. აი შეიძლება თვითონაც არ იცის, ვინც ახლა ეს ციფრები თავის თავში აფასა. შეიძლება თვითონაც არ იცის მას რა ქვია, ხო? ერთი არის მოთამაშე, მეორე არის აუტსაიდერი, მესამე არის მაყურებელი, მეგობრებო. ეს არის პოზიციები. იმიტომ რომ ადამიანი შეიძლება რაღაცა თემაში მოთამაშე იყოს და რაღაცა თემაში აუტსაიდერი. აქ არ არის ლაპარაკი, რომ ეს არის ადამიანის დამღა ასეთი, რომ ის სულ მოთამაშე ან სულ აუტსაიდერია, არის რაღაცა რაც ხასიათში აქ ადამიანს, მაგრამ ეს არის პოზიცია. აი ასეთ პოზიციაში ხართ, ამ ციფრების მიხედვით უნდა განსაზღვროთ იმ მიზანთან დაკავშირებით, რაც ჩვენ თავიდან თქვით. რა არის ჩემი ექსტრაორდინალური მიზანი და შედეგი? აი ამასთან დაკავშირებით ხართ ასეთ პოზიციაში. ვიღაცა მოთამაშეა, ვიღაცა აუტსაიდერი. ამ წუთში, აი დღეს რომ შეავსეთ, დღევანდელი ასე ვთქვათ, შეფასებით. თქვენ ხო დღეს შეაფასეთ თქვენი თავი? დღევანდელი შეფასებით. გამიგეთ, მეგობრებო? ნახეთ, აი ეს პოზიცია სამი ადამიანების ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე ხდება. ყველა ეტაპზე არის რაღაც პოზიციები. რა პოზიციაში ხარ აი ამ მომენტში, იმ საკითხთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ თუ თქვენ გინდათ რომ თქვათ კონკრეტულად ჩვენ კომპანიას ეხება ახლა თქვენი მიზანი და გინდათ რომ წინ წახვიდეთ, შედეგს მიაღწიოთ, ექსტრაორდინალური შედეგი დადოთ, შემოსავალი გაგიჩნდეთ, წარმატებული იყოთ და ასე შემდეგ, ხო? და გინდათ ეს დაგეგმოთ, გნებავთ ჩვენს ბიზნესში და გნებავთ საერთო ცხოვრებაში. აუცილებელია გაარკვიო რა პოზიციაში ხარ და ვინც შენთან მუშაობს, ეს იქნება შენი სპონსორი, მეგობარი, კოუჩი, ტრენერი, მანაც იცოდეს ზუსტად შენი სიტუაცია, შენი მდგომარეობა, რომ შეეცადოს, რომ შენ მაგალითად აუტსაიდერიდან მოთამაშედ გადაგიყვანოს, ან მაყურებლიდან აუტსაიდერში გადაგიყვანოს. რა ძალიან იშვიათად ხდება, როცა მაყურებლები გადადიან ხოლმე. მიხდით ხო? აი მაგალითად მოთამაშის დევიზი რა არის? მე მზად ვარ გავრისკო. მიზნის მიღწევისათვის საუკეთესო მეთოდებით. ეს არის მისი დევიზი. აი ეს ვინც უწერს თავის თავს 10-იანს, 9-იანს და 8-იანს. მე ვარ მზად გავრისკო მიზნის მიღწევისათვის საუკეთესო მეთოდებით. ეს არის მოთამაშის დევიზი. აუტსაიდერის დევიზი რა არის? ვიმოქმედო, ეს ნიშნავს გავრისკო და არ უნდა რომ გარისკოს. მიხდით, თუმცა იცის რომ რისკი შედეგს მოუტანს. აი ამაში ესდევს. აუტსაიდერიც არის ადამიანი, რომელიც ფაქტიურად მოთამაშეა, მაგრამ იმ მომენტში, ამ ეტაპზე, ამ მიზანთან დაკავშირებით, ამ სიტუაციაში, ხო, მას ესეთი პოზიცია უჭირავს. მე რომ ვიმოქმედო, ეს ხომ რისკია ჩემთვის და არ უნდა რომ გარისკოს. ვიმოქმედო, ეს ნიშნავს გავრისკო. მიხვდით? აი დღეს მაგალითად ადამიანები, რომლებიც ჩვენ კომპანიაში არიან, თქვენ, მე და ასე ვინც ვართ, ხო? ძირითადად ჩვენ ვინცა ვართ, მუშაობთ და ტრენინგებს ვესწრებით.
რაღაც ნაბიჯებს არ ვდგავთ, შეხვედრებს არ ვატარებთ. ალბათ იმიტომ რომ ერთხელ ჩავატარე და ვერ გავაფორმე. Ну, იქ რომ სიზარმაცე რაღაც მომენტში დიდ როლს თამაშობს, გასაგებია, მაგრამ ამასაც აქვს თავისი სახელი ქვია, სიზარმაცე არ ქვია ამას, თავისი სახელი ქვია და ამასაც გეტყვით რა ქვია, ხო? რატომ არ აკეთებ მაგალითად? შინაგანად გაკეთებ მდგომარეობა. მე კიდე მოქმედებ, მაგრამ ეს ხო ნიშნავს, რომ გავრისკო. ვიღაც ნაცნობს უნდა დაურეკო, ეს ხო ქმედება. ის ნაცნობი ან დამთანხმდება, ან არ დამთანხმდება შეხვედრაზე. ან გააკეთებს ინვესტიციას, ან არ გააკეთებს, ხო? და შენ ამის გაკეთება არ გინდა, ამასაც რაღაცა რისკ ფაქტორი აქვს და აი ეს რისკ ფაქტორთან შეხებაში არ გინდა რომ მოხვიდე. ამიტომ აუტსაიდერი გქვია. მიგდით? და თუ ქულების მიხედვით თქვენ ასე დაუწერეთ თქვენ თავს ქულა, ხო? 2-დან 7-ის ჩათვლით. ესე იგი სწორია ეს. რასაც მე ახლა თქვენ გიკითხავთ, ხო? და მაყურებლის დევიზი რა არის? მე ვარ უცნაური. Ну, რაღაცა განსხვავებული ვარ. ის ასეთლის განსხვავებულია. მე ვარ უცნაური და ნება იბოძეთ და შემაკეთ და შემაკეთ. მე ვარ უცნაური და ნება იბოძეთ, შემაკეთ და შემაკეთ. სულკებაში უნდა ვიყოთ ამ ადამიანის თურმე. ესე ითხოს ყოველ შემთხვევაში, გამიგეთ? ჩვენი მიზანი ის არის, რომ ვინც აი სკალის საფეხურების მიხედვით ბოლო ადგილზე არიან, პირველზე, მეორეზე, მესამეზე, მეხუთეზე და ასე შემდეგ, ნელა-ნელა თითო-თითო საფეხური ზემოთ აღწიოთ. აი ეს არის ჩვენი მიზანი. ჩვენი ვისი? ტრენერების, კოუჩების, მაგალითად, ხო? სპონსორების, ხო? ვისაც გვინდა რომ ამ ადამიანებს მივეხაროთ, ნელა-ნელა ესენი დააღწიოთ ზედა საფეხურებზე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? როგორ უნდა გავარკვიოთ ადამიანები რა კატეგორიას მიეკუთვნებიან? ხო? როგორ უნდა გავარკვიოთ? აი მაგალითად, აი სხვანაირად ხომ ვერ გავარკვიოთ, ესე იგი, თუ ჩვენ ვიცით ამ ქულების მიხედვით რა კატეგორია ვართ, ნახეთ, აი მოთამაშე მაგალითად. ის სულ გეგმავს, რომ მეც მიაღწიოს. სულ ქმედებაშია და სულ ფიქრობს, რომ მეც მიაღწიოს. თუმცა შეიძლება არც იცოდეს რა გზებით უნდა მივიდეს მიზნამდე, მაგრამ მას ეს აქვს გეგმაში და ის აუცილებლად მოძებნის ამ გზას. თავარი არის მისი მდგომარეობა, რომ ის არის მოთამაშის პოზიციაში და სულაც რომ ვერ ხედავდეს რა შეიძლება შემდეგი ნაბიჯი რა იყოს, ის მაინც არის ქმედებაში. გულწრფელად არის დაინტერესებული, რომ შეცვალოს ან გაუმჯობესოს საქმის მდგომარეობა. აუცილებლად შეცვალოს, აუცილებლად წავიდეს წინ, აუცილებლად უკეთესი გახადოს. აი თუნდაც ახლა ჩვენი სიტუაცია, ხო? მოთამაშე ვინც არის, ის ყოველთვის არის აქტიურად, რომ რაღაცა ახალ ნაბიჯებზე, ახალ საფეხურებზე გადავიდეს, ხო? აქტიური მოქმედებები გააკეთოს. და ესეთი ადამიანები მოთამაშეები თავს ართმევენ ნებისმიერ გართულებულ სიტუაციას, ნებისმიერს. გამიგეთ? რა არის მოთამაშის გადაწყვეტილება? მოთამაშის გადაწყვეტილება არის: მე ვარ მზად გავრისკო, რომ მიზანს მივაღწიო. მე გავაკეთებ იმას, რაც აუცილებელია წარმატებისთვის და ის არის სულქმედებაში. ეს არის მისი გადაწყვეტილება. ახლა აუტსაიდერი როგორ მდგომარეობაში არის, ხო? აუტსაიდერი როგორ მდგომარეობაში არის? სტაგნაციაში, მიჯაჭულია წარსულის გამოცდილებას. არსებულის უკმაყოფილოა, რაც არსებობს, მაინც უკმაყოფილია. უფრო მუდმივად არის უკმაყოფილო. მუდმივად სიტყვა არ მომწონს, იმიტომ რომ ეს მაინც რაღაც პერიოდულად არის ხოლმე ადამიანის ცხოვრებაში, ხო? არ იცის თავის მიზანი რა არის. არ არის კონცენტრებული თავის პრიორიტეტზე. ვერ ხედავს მეთოდებს მიზნისკენ როგორ მივიწავდეს. არ იყენებს შიდა რესურსებს. რა რესურსიც აქვს, არაფერს არ იყენებს, ხო? ჩვენ ვილაპარაკეთ ამ პოტენციალის რესურსებზე. წარსული გამოცდილებით არის მიჯაჭული ამ წარსულს და სული მეორებს, რომ აი მე ეს გამოცდილება მაქვს, მე ვიცი, მე ესა და ასე შემდეგ, ხო? მომავალს უყურებს ნეგატიური შეფასებით. არენდობა საკუთარი თავის ძლიერ მხარეებს. აქვს ძლიერი მხარეები, როგორ არა? იცის კიდეც, მაგრამ ნდობა აქვს დაკარგული, იმიტომ რომ ეშინია. არ უყურებს სერიოზულად იმ შესაძლებლობებს, რასაც თავაზობენ და სულ არის ეჭრებში. აუტსაიდერის გადაწყვეტილება არის: არ გარისკოს, აღარ გარისკოს. მე აღარ მინდა მოვიზიდო კიდევ წარუმატებლობა. მირჩევნია გავჩერდე, რას ელოდება არ ვიცი ეს აუტსაიდერები, მაგრამ გაჩერებულ აი სტაგნაციის სიტუაციაში, იმიტომ არის რომ გონია რომ ის რო გაინძრეს, ისევ მოიზიდავს წარუმატებლობას. ამიტომ არ გარისკოს არის მისი გადაწყვეტილება. გამიგე? და მაყურებელი.
მაყურებელი ვინ არის? არა ინტერესებს თავის თავზე მუშაობა, თუნდაც იჯდეს ტრენინგზე, ეს სხვათაშორის ხაზგასმულია კოუჩინგში, ძალიან ბევრი ადამიანები მაყურებლები რო ქვიათ, ხო? აი ერთიანის ციფრი რო უწერიათ ნიშანში, ხო? ისინი ხშირად დადიან ტრენინგებზე, ძალიან ხშირად ესწრებიან, სწავლისთვის აი ასე დადიან, რაღაცაში დრო ხო უნდა ჩადოს, მაგრამ აი ნახეთ, თუნდაც იჯდეს ტრენინგზე, ირადად. პირად სესიაზეც რომ იჯდეს. აქ არის ლაპარაკი არა ზოგად ტრენინგებზე, არამედ პირად სესიაზეც რომ იჯდეს კოუჩთან. ეს არანაირად არ არის დაკავშირებული, რომ მას უნდა რაიმე პრობლემა გადაწყვეტოს, იცით? აი რასაოცარია, ხო? და ვიღაცა იფიქრებს, რომ ამ ადამიანს აინტერესებს რაღაც პრობლემების გადაწყვეტა, იმიტომ ესწრება ტრენინგებს, ხო? რაღაც საკითხების მოგვარება, რაღაც წარმატებისკენ ან თავის თავის შეცვლა აინტერესებს, ხო? თავის თავზე მუშაობა აინტერესებს. აი თუ ის არის მაყურებლის პოზიციაში, ის ვერანაირად წინ ვერ წავა, თუნდაც 50 ტრენინგი მოისმინოს და კიდე მეტი კიდე და შეიძლება ფულიც გადაიხადოს. რა თქმა უნდა, გადაიხდის ფულს და ტრენინგზე დაждდება, მაგრამ ის არის ბოლომდე მაყურებელი. აი, სწორად გამიგეთ, რასაც ვამბობ. რატომ? იმიტომ რომ მას აქვს ესეთი პოზიცია, ზის ტრენინგზე, კოუჩთან, დი ტრენინგზე, თუნდაც ვიღაცა არ ვიცი, ძალიან გამოჩენილი ტრენერი იყოს, მნიშვნელობა არ აქვს, იმასთანაც ზის და ფიქრობს, რომ მე ყველაფერი ვიცი. აი ესეთი პოზიცია აქვს მაყურებელს, შემფასებელია. იმ ტრენინგს აფასებს, არა იმისათვის, რომ თვითონ რაღაცა შეცვალოს თავის ცხოვრებაში, ან რაიმე საკითხები გადაწყვიტოს თავის ცხოვრებაში, არამედ იმას აფასებს, ვიღაცა რო ტრენინგს ატარებს. და აქვს ესეთი პოზიცია, მე ყველაფერი ვიცი, მე არ მჭირდება კოუჩი, მე უფრო ეფექტური მეთოდები მაქვს, ვიდრე თქვენ. ეს ყველაფერი მისი შინაგანი მდგომარეობაზე ელაპარაკობს. არა აქვს მიზანი და პრობლემა, არც მიზანი აქვს, არც პრობლემა არ აქვს, რომელიც შეიძლება განიხილოს და შეცვალოს, ან წინ წავიდეს. რა არის მაყურებლის გადაწყვეტილება? გაურბის საუბარ საკუთარ თავზე. აინტერესებს ნებისმიერი სხვა თემა. ოღონდ მე არა და ჩემი ცხოვრება. აი ეს არის მაყურებელი. ხო საინტერესოა? იცით რა, ასეთი პოზიციები ადამიანებს ცხოვრების მანძილზე აქვს. და არავინ არ თქვას, რომ თვითონ ამ პოზიციაში არ ყოფილა. ბევრი ყოფილა ასეთ პოზიციაში. მაგრამ ეს არის დროებითი პოზიციები, თუ მას უნდა რომ ეს იყოს დროებითი. თუ უნდა რომ სულ ასე იყოს, იქნება სულ მაყურებელი, იქნება სულ აუტსაიდერი და იქნება სულ მოთამაშე. მაგრამ ეს პოზიციები ცხოვრების მანძილზე ხშირად იცვლება ხოლმე ადამიანის ცხოვრებაში. მაგრამ გააჩნია რა სტილის ადამიანი აკეთებს ამას. აი, ნახეთ რამხელა ტრენინგი გავიარეთ და გადავედით ახლა სტილზე, ესე იგი ეს არის პოზიცია, რა ზედაც ვილაპარაკეთ, მაყურებლის პოზიცია, აუტსაიდერის პოზიცია და იგროკის პოზიცია, მოთამაშის პოზიცია, ხო? ეს პოზიცია, მაგრამ შენ როგორი სტილის ადამიანი ხარ? გინდა თუ არა შენ? აი რა პიროვნება ხარ შენ, რომ სულ მაყურებელი იყო ამ მომენტიდან, მთელი ცხოვრება მაყურებლად დარჩე? თუ გახდი აუტსაიდერი და მერე მოთამაშე, ხო? აი ეს არის ყველაზე მთავარი, რა სტილის ადამიანია და ასეთი ადამიანები არის რამდენიმე სტილის. ადამიანები არიან რამდენიმე სტილის. და ეს რამდენიმე არის სულ 4. ბევრი არ არის. აი ეს ადამიანები 4 სტილის არიან. ჩვენ ყველანი ვართ 4 სტილის ადამიანები. იცით როგორები ვართ? ნახეთ, ფერების მიხედვითაც არის სხვათასორის სიმბოლურად არის ფერები მინიჭებული ამ ადამიანების, ამ სტილს არის მინიჭებული, მაგრამ მე ჯერ წავიკითხავ. პირველი არის ხელმძღვანელი. თუ სწორი თარგმანია, არ ვიცი, მე მგონი კამანდირი არის ხელმძღვანელი. და აი ესეთი ვისაც ეს უყარს, რა ქვია, ხელმძღვანელობა, გავლენის მოხდენა და ასე შემდეგ. აი ესეთი ადამიანი ხარ. ესეთი სტილის ადამიანი ხარ. აი სტილი უკვე ხასიათთან ასოცირდება. შენ როგორი ხასიათის და სტილის ხარ? ეს უკვე არ იცვლება, ეს არის შენი სტილი და მორჩა. შენ ხარ ესეთი ადამიანი და მორჩა. გამიგეთ? ეს წეღარაცა თქვით, ეს არის სიტუაცია და პოზიციები, რომელზედაც ჩვენ ვილაპარაკეთ. ხო? ისიცულება შეიძლება, მაგრამ შენ თუ ხარ სხვადასხვა სახეობის სტილია, რომელიც ამას ახერხებს, რომ აუტსაიდერი და მოთამაშე გახდეს და არის სტილი ადამიანისება, რომელსაც ურჩევნია იყოს სულ მაყურებელი და მორჩა. აი ახლა ნახეთ, გადავალთ ახლა ამაზე. პირველი სტილი არის ხემძღვანელი, სხვათა შორის წითელი ფერით აღინიშნება.
სიმბოლური ფერებია ეს. თუმცა მაინც იმიტომ ვამბობთ ამ ფერებს, რომ ვიზუალურად ძალიან კარგად ჩანს ხოლმე, როცა სლაიდებს აჩვენებ. ახლა ხან სლაიდები არ აქვს, ზეპირ სიტყვერად ვიძახი. ესე იგი, ხელმძღვანელი, კამანდირი არის ასეთი სტილის ადამიანი. ერთი კატეგორია ეს არის, მეორე არის ვარსკვლავები, არიან ვარსკვლავების სტილის ადამიანები. ისინი ყვითელი ფერით, კაშკაშა მსისფერით არიან აღნიშნულები, ხო? არიან ჰუმანურები ადამიანები, ჰუმანისტი. უნდა გიგიათ ჰუმანისტი რო ადამიანი. ის არის ცისფერი ვარიანტი. კარგი გაგებით რა თქმა უნდა, ხო? და არიან დიპლომატები, მწვანე ფერით აღნიშნებიან. Ну, ეხლა ფერებს ჩვენ ამ ტოჩი ვერ გამოვიყენებ, რამდენადაც ვიზუალურად, ესა, ვირტუალურად საუბრობთ, ხო? ამიტომ დავიმახსოვროთ. კატეგორია ადამიანების, როგორი სტილის არიან. სტილი არის ხელმძღვანელი სტილის ადამიანი, ხასიათის, ვარსკვლავური ტიპები, ვარსკვლავები რომ არიან. ჰუმანური ადამიანები და დიპლომატები. ეს არის ადამიანების სტილი, ოთხი სახეობის სტილი არსებობს აბსოლუტურად. ყველა საზოგადოებაში, ნებისმიერ საზოგადოებაში, ადამიანებში გამოირჩევა ოთხი სტილის ადამიანი. იმისათვის რომ განსაზღვროთ, რომელ სტილს მიეკუთვნება ადამიანი, აუცილებლად უნდა ვისწავლოთ ეს ჩვენ. აუცილებლად უნდა ვისწავლოთ, თუ ჩვენ ეს გვექნება ნასწავლი, მეგობრებო. Ну, уникальный профессиული ცოდნა გექნებათ, როდესაც შენ გიზის წინ ადამიანი, ბიზნესთან დაკავშირებით ესაუბრები, ან გიზის შენი ოჯახის წევრი, ან გიზის ვინმესთან გინდა საუბარი რაიმე საკითხზე და ზუსტად იცი ეს რა სტილის ადამიანია. და უნდა იცოდე რა სტილის ადამიანია, რომ იცოდე მასთან მიდგომი სტილი. როგორ შეარჩიო და აუცილებლად იქნება ეს თქვენი საუბარი თუ გადაწყვეტილება თუ რაღაცა ყველაფერი შედეგიანი თქვენ მხარეს, იმიტომ რომ თქვენ ამის ცოდნა გექნებათ, ხო? უნდა ვისწავლოთ, რომელ ფერს მიეკუთვნებიან ეს კლიენტები თუ ადამიანები თუ კოლეგები თუ ვინც არიან, ну კლიენტი დავარქვათ, ხო, ამ ადამიანს. ფერი ნიშნავს ხელმძღვანელი, ვარსკვლავი, ჰუმანისტი, დიპლომატი, წითელია, ყვითელია, ცისფერი თუ მწვანე, დაახლოებით ასე რომ წარმოვიდგინოთ. და ვიცოდეთ რა უფრო ეფექტურია ამა თუ იმ სტილის ადამიანთან მუშაობის დროს, რა უფრო არის ეფექტური მათთან ურთიერთობისას. და რაღა უნდა იცოდე ადამიანმა მეტი თუ შენ ეს ყველაფერი იცი, ადამიანთან ურთიერთობას უნიკალურად აწყობ თუ შენ ეს გინდა რომ გააკეთო, ხო? როგორ გავარკვიოთ ვინ არის ჩვენს წინაშე? ხემძღვანელისის სტილით ხემძღვანელი, ვარსკვლავისის, ჰუმანისტი თუ დიპლომატი? აი ჩვენ უნდა გავარკვიოთ ეს ადამიანები. ხო? მოდით ახლა მე არ დამიმთავრებია ეს თემა, რა თქმა უნდა ამას მე გავაგრძელებ და ეს აუცილებლად ინტერაქტიული უნდა გავაკეთოთ. ჩვენ ახლა აქ ამ პლატფორმაზე მოდით ჩაგაწერინებთ კიდე რაღაცას და შემდეგ გადავიდეთ უკვე Zoom-ის პროგრამაში, ხო? ესე ჯობია, მე მგონი. ესე იგი, ყველაზე მარტივი მეთოდი ამ კითხვაზე. ნახეთ და აკვირდით, ყველაზე მარტივი მეთოდი იქ დროს დავკარგავთ გადასვლისას და ამიტომ მირჩევნია ბარემ ბოლომდე გავიდე, ხო? ყველაზე მარტივი მეთოდი ამ კითხვაზე რა არის? არსებობს ასეთი თუ ძალიან მარტივი შესაძლებელია და ამიტომ ეს მოყვანილია ეს მაგალითი. მაგალითად რადიო არხი რო გინდა დაიჭირო, თქვა, გაქვს რადიო და ეძებ ამერიკის ხმას, ან ეძებ რაღაც ჩანსონის პროგრამას მუსიკალურს, ხო, ან ეძებ რუსულენოვან არხს, ან ეძებ ქართულენოვანს, რასაკეთებ, ხო, ატრიალებ ამას და სიხშირის მიხედვით ეძებ ხმებს, ხო? იქიდან უნდა შემოგესმას რუსული ხმა თუ შენ რუსულ არხს ეძებ და ხვდები რომ ზუსტად იმ არხზე მოხდი, ხო? FM-ი რადიოს, FM-ის ასე ვთქვათ, იმას ადარებენ. და აი ეს FM-ი, F და M-ი. ამასთან არის, ესე იგი, კი შედარებული კი არ არის, ასეთი სახელი ქვია FM-ის გამოყენება. ეს არის მეგობრებო, ემოციონალური ტალღა, ფიზიკური ტალღა და მენტალური ტალღა. ნახე, ემოციონალური E, F-ი არის ფიზიკური ტალღა და M-ი არის მენტალური ტალღა. ესე იგი, სულ არის სამი ტალღა, რომლითაც შენ შეიცნობ ადამიანს. ისევე როგორც შედარებული რატოა რადიო არხებს რო ვეძებთ. რადიო არხს რო ეძებ, შენ იმას ეძებ, რაც შენ გინდა, ხო? აი თქვა გინდა მოძებნო კიდე ვიმეორებ მუსიკალური არხი, შანსონი, ხო? მე ზუსტად ვიცი შანსონის სიმღერები, ვატრიალებ და როგორც კი მომხდება ეს რუსული რაღაცა ესეთი სიმღერები, მივხვდები რომ შანსონის არხზე მოვხდი. იმას არაწერია რომ შანსონია, კი ვიცი თქვათ რომ FM რაღაცა არის, FM 92 და რაღაცა, მაგრამ აქ არის ლაპარაკი სმენადობაზე და
თვალით რასაც უყურებ, ხო? ნახეთ, ემოციონალური ტალღით ხვდები ადამიანის მდგომარეობას, ფიზიკური ტალღით და მენტალური ტალღით. აი ხლა ეს გავიაროთ, რას ნიშნავს ემოციონალური ტალღა, ფიზიკური ტალღა და მენტალური ტალღა. მაგალითად, მარტივად რო ვთქვათ, ადამიანები ინფორმაციას გადმოსცემენ ამ სამ სიხშირეზე. ყველანი, აი ხლა მე რასაც ვაკეთებ. მე ხლა აი რო შემაფასოთ მაქედან, ხო? როგორ ტალღაზე, ემოციური ტალღა როგორ დოზ რა დოზით მაქვს, ფიზიკური და მენტალური. სამია სულ, ხო? ამითი უნდა შემაფასოთ. ხო ეგრეა? ასე აფასებენ ადამიანები ერთმან ადამიანები ერთმან საუბრის დროსაც. უნდა დაიჭირო ის სიხშირე, რომელიც შენ გაინტერესებს. აუცილებლად დაიჭირო მის საუბარში და ნახეთ რა არის ეს. სულ უნდა გაიგონოთ აი ეს ხმები. მაგალითად ერთ-ერთ მოსმენაზე მოისმენ წითელ ტალღას, რაღაცა ხელმძღვანელის ხმა გესმის, ხო? აი მარტო ხმებზე რო იყოს. არის ყვითელს მოისმენ, ვარსკვლავს დაინახა, აშკარად მოისმენ რაღაც ვარსკვლავურს, ან ჰუმანისტის დონეზე მოისმენ ამას. აი ხა ნახეთ როგორ არის გადატანილი ეს ამ სამ ტალღაზე, ემოციურ დონეზე, ფიზიკურ დონეზე და მენტალურ დონეზე. ნახეთ, ემოციური დონე რო განსაზღვროთ ადამიანის, ან მაღალია, ან დაბალი მისი ემოცია. ამის მიხედვით განსაზღვრავ. ფიზიკურ დონეზე უნდა განსაზღვრო ჟესტების ინტენსივობაზე. ჟესტები ყველას აქვს საუბრის დროს, ხო? აი, რამდენად ინტენსიურად იყენებს ჟესტებს, მაგალითად. ცოტას თუ ბევრს. ამის მიხედვით განსაზღვრავ მის ფიზიკურ დონეს. და მენტალობის დონეს ფოკუსი უნდა მიმართოთ იმ საზომზე, სიჩქარე საკითხის გადაწყვეტილებაში. ეგ როცა ადამიანი საუბრობს, იმას ეტყობა საკითხების გადაწყვეტილებაში, რამდენად სწრაფია. გამიგეთ? მაღალია თუ დაბალია? აი ეს სამი მიდგომაა, როგორ ამოვიცნოთ ადამიანში ემოციურად როგორია, მაღალია, დაბალია, ფიზიკურ დონეზე როგორია, ჟესტების მიხედვით უნდა განსაზღვროთ და მენტალობის დონეზე როგორია. აი ამ სამი კომპეტენცია, ასე ვთქვათ, ხო? აი ამ სამი კომპეტენციით უნდა მივხვდეთ ეს ადამიანი რა კატეგორიაა. ეს არის ხელმძღვანელის კატეგორია, ვარსკვლავის, ჰუმანისტის თუ დიპლომატის. ამას ქვია ჩემო ძვირფასებო, განსაზღვროთ პარტნიორის ინდივიდუალური კოდი. ყველა ადამიანს აქვს ინდივიდუალური კოდი. აი ეხლა ჩვენ დღეს ზუმის პროგრამაში გადავალთ და გამოვიკვლევ და განსაზღვრავ ჩვენი პარტნიორების, ჩემი, თქვენი და ასე შემდეგ, ყველასი, აი ერთმანეთისთვის მე გეტყვით როგორ უნდა გავაკეთოთ, განსაზღვროთ ჩვენ რომ ვიცოდეთ რა კოდი გვაქვს, ვინ ვართ ჩვენ. ვინ ვართ ხელმძღვანელები, ვარსკვლავები, ცისფერი ჰუმანისტები თუ დიპლომატები? წვანე ფერისა, ხო? და ეს არის ისეთი რაღაცა, ეს კოდი, რომელიც შენ მუდმივად გახლავს თან. რა სიტუაციაშიც არ უნდა იყო და როგორც არ უნდა იყო, ეს არის შენი სტილი და მორჩა. ძალიან საინტერესოა ამ სტილის გამოკვლევა. და ჩვენ ახლა ზუსტად გადავალთ ამ პრაქტიკულ მუშაობაზე ზუმში და გავაგრძელებთ იქ ტრენინგს. ასე რომ არ გემშვიდობებით, ეხლავე ვაგდებ ზუმის ბმულს მე ამ ჩატში ყველგან. დააჭერეთ იმ ბმულს და შემოდით ზუმში შეხვედრაზე. გელოდებით. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.